საბურთალოს სამეზობლოს მცდელობა. ასე დაარქვეს დღევანდელ აქციას ორგანიზატორებმა, რომლებიც თბილისი პრაიდის მოქმედი და ყოფილი დირექტორები თამარ ჯაყელი და ანა სუბელიანი არიან. არასამთავრობოების წარმომადგენლებმა და მათი თხოვნით მისულმა ადამიანებმა დღევანდელ მცდელობაზე ჯამჭურჭელიც წამოიღეს და მეტრო უნივერსიტეტისა და ქავთარაძის ქუჩები აახმაურეს. ისინი ითხოვენ საპროტესტო აქციების დროს დაკავებული ადამიანების გათავისუფლებას და ახალი არჩევნების დანიშვნას. ჩვენ დღეს ვართ შეკრებილი საბურთალოს სამეზობლოს მსვლელობაზე. უნივერსიტეტ მეტრო სახელმწიფო უნივერსიტეტიდან შევიკრიბეთ დილის 8 საათზე და ვაპროტესტებთ იმას, რაც ხდება დღეს ქვეყანაში. ჩვენ ვითხოვთ პატიმრების და ნაწამები, რეჟიმისგან ნაწამები ადამიანების გათავისუფლებას დაუყოვნებლივ და ჩვენ ვითხოვთ ახალ არჩევნებს იმისათვის, რომ დაუბრუნდეს ქვეყანა მშვიდობიან განვითარების გზას. ვითხოვთ ახალ არჩევნებს! ვითხოვთ.